ყველათვის აღმავლობით სეზონი არ არსებობს თეატრში. არის ჩავარდნა, მაგრამ არის ავარდნაც. აი ეს არის თეატრი. ბევრი დაღმართი, ბევრი ძაღმართი, ჯამში მაინც წარმატებული. ასე აფასებენ ბათუმელი თეატრალები ბათუმის დრამატული თეატრის ისტორიას. ქართული თეატრის პროფესიულ დღესთან დაკავშირებით დღეს ისინი საგანგებოდ შეიკრიბნენ. ნაყოფიერი და ამავდროულად დატვირთული, ასე შეაფასეს განვლილი ერთი წელი მსახიობებმა. გავიხსენებ ძალიან კარგ დადგმულ სპექტაკლებს ქართველი და უცხოელი რეჟისორების მიერ. საერთოდ ნებისმიერ საქართველოს ქალაქს შეშურდება ბათუმის, იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი სიახლე და ძალიან ბევრი საინტერესო რეჟისორი მოღვაწეობდა წლის განმავლობაში. ძალიან ბევრი პრემიერა ვითამაშეთ და ძალიან კარგი იყო. არა მარტო ჩემთვის, არამედ მთელი დასისთვის და კიდე უფრო ველოდებით, რა თქმა უნდა, მეტ პრემიებს, პრემიერებს და მეტ მაყურებელს. არ ვწყვეტ თუმშაობას, მაგრამ იმედი გქონდა ყველა ჩვენთაგანს გვენატრება დიდი სცენა. ჯე სამი წელია, რაც ბათუმელი თეატრალები მაყურებელთან ურთიერთობას მცირე სცენის საშუალებით ახერხებენ. დრამატული თეატრის სარეაბილიტაციო სამუშაოები კვლავ არ დასრულებულა. მსახიობები თვლიან, რომ ადგილობრივი თეატრის განვითარებისთვის კიდევ ბევრია გასაკეთებელი. ისინი დიდი სცენის მოლოდინში არიან. სახიობა რომ სამი წელიწად დაისვენო და სპექტაკლი არ ითამაშოს, მე ეს იმას ნიშნავს, რომ შენ თავიდან რა დაიწყო ყველაფერი შემოქმედება. ეს სხვა არის, დიდი სცენას ველოდებით ეხლა. ძალიან დიდი იმით ველოდებით ის სცენას. დიდ სცენამდე კიდე ჩვენ აქ დღანთ ისეთ სპექტაკლებს, რომელიც ცოტა მოერგება აი ამ სიტუაციას და მე რა არის ის. ძალიან ძნელია, კაცო, სახიობი აგენტ დგას და მე აგენტი ვარ, მაყურებელი. ძნელია ამ დროს თამაში. მაყურებელთან ასეთი კონტაქტი. როგორც მსახიობები აცხადებენ, ბათუმის დრამატული თეატრი ყოველთვის მზად არის მოვლენა მაყურებელთან მიიტანოს. მთავარია მისი სწორად აღქმა მოხდეს. მსახიობები მაყურებლების სიმცირეზე საუბრობენ. თეატრის ფუნქცია ხომ არის ის მაყურებელს რაღაცა ხერხებით მიაწოდოს ინფორმაცია ამა თუ იმ მოვლენაზე, რაც ხდება ზოგადად სამყაროში და ქვეყანაში. თეატრი ამას ახერხებს. ეხლა მაყურებელზეა დამოკიდებული რამდენად აღიქვამს ამ მოვლენებს. თუმცა იმისთვის, რომ ეს ყველაფერი აღიქვას, მაყურებელმა უნდა იაროს თეატრში. თეატრი ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ მაყურებელს სხვადასხვა ტიპის პროდუქცია შესთავაზოს. მე ვერ ვხვდები მაყურებლის დამოკიდებულებას ამ ეტაპზე, რატომ არ დადის ინტენსიურად თეატრში. ჩემი სურვილია მაყურებელმა უფრო მეტად იაროს თეატრში. ბათუმის დრამატული თეატრი მაყურებლის წინაშე გასულ წელს 11 პრემიერით წარსდგა. ასევე იყო უცხოელი და ქართველი რეჟისორების ერთობლივი ნამუშევრებიც. ამჟამად მსახიობები ორი პრემიერისთვის და საზღვარგარეთ გასტროლისთვის ემზადებიან. უახლოეს პერიოდში გამოვა ორი სპექტაკლი, ერთს განახორციელებს ბატონ ჟიროვ ფსიხაროლიძე, მეორეს ბატონ გიორგი შალუტაშვილი. ამასობაში მე მიემგზავრები პანევეჟში, სადაც ვგავ ძალიან ცნობილი ევროპული თეატრია, სადაც გამოვა ჩემი პრემიერა 24 თებერვალს. სრულიად ბათუმის თეატრი ჩამოვა ამ პრემიერაზე, ითამაშებს იქ ორ სპექტაკლს, პოლნელის მიერ დადგმულ დემონებს და ჩემს სინდრომს და შემდეგ ეს ორი სპექტაკლი უკვე საგასტროლოდ მიემგზავრება პოლონეთში, სადაც ხუთ ქალაქში გვაქვს სერიოზული ტურნე დაგეგმილი ამ სპექტაკლებისა. საინტერესო არის ის, რომ ერთ-ერთ ვიკენდს ჩვენ თამაშობთ ქალაქ როცლავში, რომელიც აგერ ბოლო წელია იყო კულტურის დედაქალაქი ევროპის. აჭარის განათლების სამინისტროში იმედოვნებენ, რომ მსახიობები მომავალ პროფესიულ დღეს უკვე რეაბილიტირებულ შენობაში აღნიშნავენ. ნიგა შამილიშვილის თქმით, რეგიონში თეატრის განვითარებისთვის დაგეგმილია საერთაშორისო ორგანიზაციებთან თანამშრომლობა. აი აქტიურად მიმდინარეობს რეაბილიტაციო სამუშაოები. სამწუხაროდ მოხდა ის, რომ ის თავიდან რაც იყო დაგეგმილი, გაცილებით უფრო მეტი დახვდათ გასაკეთებელი და ამან ცოტა გაწელა ეს და არა მარტო აი ფინანსურადაც ვთქვათ, რაც იყო გათვლილი გაცილებით უფრო მეტი სახსრები წავიდა, თუმცა მინდა ვთქვა, რომ ეს არის ის სივრცე, რომელიც ნებისმიერ თეატრისთვის იქნება რაღაც ძალიან საშური. გუშინ ვიყავი დრამატულ თეატრში და ნახე იქ მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, არის იდეა და ვცდილობთ, რომ თეატრალური ფესტივალი განვახორციელოთ და აჭარაში
იქნა საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი დამკვიდრებული, რომელიც იქნება სავიზიტო ბარათი და ეს იქნება კულტურული ტურიზმის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი. ქართული თეატრის დღეს 1850 წლის 14 იანვარს ჩაეყარა საფუძველი, როდესაც თბილისში პირველი სპექტაკლი გიორგი ერისთავის გაყრა დაიდგა. ქართული სასცენო ხელოვნების ძლიერი პერიოდი კი 1869 წელს დაიწყო. ბათუმში პირველი ქართული წარმოდგენა აჭარის საქართველოს შემადგენლობაში დაბრუნების შემდეგ 1869 წელს ადგილობრივმა სცენის მოყვარეებმა გამართეს. 450 მაყურებლისთვის გათვალისწინებული თეატრის პატარა შენობა კი ბათუმში 1884 წელს აიგო.